Ավստրալիա պարլամենտի օպոզիციურ ბაურ კომიტეტმა კი ხუჩაბათის აქციისთვის საორგანიზაციო საკითხების მოგვარება დაიწყო. ჯერ კიდევ გუშინ სხვადასხვა ბანაკში მყოფი ლიდერები დღეს მუგალმაგიდასთან ერთ მოედანზე მართავენ მოლაპარაკებას. Როგორ გამართა ნათალაშვილმა მის მიერ წოდებულ სააკაშვილის სატელით პარტიების ლიდერებთან და პრეზიდენტის ყოფილ თანაგუნდელებთან მოლაპარაკება. Პოლიტიკური დაზღვევა, სანქცირებული მიტინგი და აქცენტი ვარდების რევოლუციის არაპლაგიატიზმზე. Ეს ის ნაძვისხია, რომელიც ლეიბორისტების ოფისში ახალი წლის შემდეგაც დარჩა და მომავალ ახალ წელსაც შეხვდება. Ახალი პარტნიორები ტელევიზიით ნანახს ახლოდან აკვირდებიან. აქციებით ნაწარმოული მასპინძელი გიდის ფუნქციას იღებს და სულ ნათალაშვილისეულ განმარტებებს იძლევა, ვინ ვინ არის და რა რას ნიშნავს. Ოთელის შემდეგ მრგვალი მაგი და ორ კომიტეტი ლეიბორისტების მოედანზე იკრიბება. კომიტეტში კი აქამდე ერთმანეთის გვერდიგვერდ ნელა წარმოსადგენი პარტიები და ლიდერები ჩდებიან. ვიმსჯელებ და ვისაუბრებთ ზოგად თანამშრომლობაზე, ზოგად ოპოზიციური, ასე ვთქვათ, ფრონტის კოორდინაციასა და ერთობაზე. ეს მუხტი, რომელიც დღეს არსებობს კერძოდ აი მცირე მეწარმეებთან და სალარო აპარატებთან დაკავშირებით და გაგება არსებობს ამ კუთხით პარტიებს შორის, ასევე იქნება გაგება სხვა საკითხებთან დაკავშირებით. Პოლიტიკურ ძალებს ყველას გმართებს დიალოგის რეჟიმში მუშაობა. მიუხედავად ჩვენი განსხვავებულობისა, და ეს განსხვავებულობა ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ და სხვანაირად ვერც ქვეყანაწავა წინ და არ ჩვენს არსებობას აქვს აზრი, ჩვენ ნებისმიერი საკითხი უნდა გადავწყვიტოთ დიალოგის რეჟიმში. Აზრის გამოთქმა საკონსტიტუციო ჩარჩოებში ეს აქციის ორგანიზატორთა საერთო განწყობა. ამიზნით ხვალ ისინი ფოსტით ქალაქის მერია სანქცირებული აქციის ნებართვისათვის მიმართავენ. დღეს კი სტრატეგიაზე საუბრობენ, თუმცა ფრთხილად აცხადებენ, რომ ერთად ყოფნა არ ნიშნავს საბოლოო გაერთიანებას. ეს არ არის ვიწრო პარტიული ღონისძიება. Ეს არის რომელიმე პოლიტიკური ძალის საკითხი და პრობლემა. ეს არის მთლიანად ქართული ეკონომიკის გადარჩენა, საშუალო და წრულ ბიზნესის დაცვა. დიალოგი შედგა, ეს მთავარი მიღწევა, თვლიან ლიდერები. ახლა ჯერი ურთიერთობათა ხარისხზეა, ერთად ყოფნა კი საჭიროება მოიტანა. Არც ერთი შტრიხი ვარდების რევოლუციიდან თვლის ნათალაშვილი და როცა საქმე რეგიონებზე მიდგა, აქციის დაწყება წალენჯიხიდან უარყო. თუმცა პოლიტიკური მახსოვრება რომ ხშირად მოკლეან, თვალისამხოვი ფაქტია. ლეიბორისტთა ლიდერი მის მიერ სააკაშვილის სატელით პარტიებმა წოდებული ლიდერის გვერდით დიალოგს უპრობლემოდ მართავდა. თუმცა ამის შესახებ ოპოზიციონერები პოლიტარგუმენტებით საუბრობენ. ჩვენ არ უნდა შევხედოთ ერთმანეთს წარსულში, ვის რა პოლიტიკური გამოცდილება აქვს, მთავარია დღეს რას ფიქრობს და ხვალ რას აპირებს მამულისა და მომავლისათვის. ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი იმისა, როგორ უნდა აღსდგეს ქვეყანაში გარდაცვლილი მრავალპარტიული სისტემა. ჩვენ ვაძლევთ მაგალითს ხელისუფლებას, როგორ იურთიერთოს საკუთარ მოსახლეობასთან. ხელისუფლება უნდა წავიდეს დიალოგზე და შეთანხმებაზე ხალხთან. იმ ხალხთან, რომელმაც აირჩია ეს ხელისუფლება და რომლის წინაშე ვალდებულება აკისრი ამ ხელისუფლებას. ჩვენ შეიძლება ბევრ ამაში ერთმანეთს არ ვეთანხმებოდეთ. ქონდეს განსხვავებული წარსული, რაცხო და შესაძლოა მომავალიც, მაგრამ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის შვილები და ჩვენ ვართ ვალდებული ვაჩვენოთ საზოგადოებას, რომ პატივცემ თითოეული ჩვენგანის ამომრჩევეს. სტრატეგია დასახულია, გეგმა არსებობს და ახლა ორ კომიტეტი უკმაყოფილოთა შეკრებასა და ორგანიზებას გეგმას. მოვაჭრეთა გარდა კი აქციის ხელმძღვანელების განცხადებით უკმაყოფილოთა ნახვა სხვა ფენებში შეიძლება. ამ წუთებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაეროს გენერალ